Batumis ნავთობტერმინალი შესაძლოა 50,000 ლარი დააჯარიმონ. Ამის მიზეზი შავ ზღვაში ნავთობის ნარჩენების შაღვრა. Დღეს ნავთობტერმინალში ნარჩენების ავზი წვიმის გამო გადაივსო, რის გამოც ნარჩენები მდინარე ბარცხანაში ჩაიყვანა მდინარე შავ ზღვას უერთდება. Საავადმყოფო ჯარიმის შესახებ აჭარის გარემო სტატუსსა და ბუნებრივი რესურსების სამმართველოს უფროსმა ოლეგ ბოლკვაძემ განაცხადა. Ak ayer bulduk nasıl istiyorlar sizce bir